გამარჯობა, მომავალი ტივის ეთერშია გადაცემა თაობა დღეს ნანა ინდრიასთან ერთად. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა ზოგადი ფონი, დეპრესიის ზოგადი ფონი საქართველოში, მისი მახასიათებლები და გამოვლენის ფორმები. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი ფსიქოლოგი ნინო კერესელიძეა. მოგესალმებით ქალბატონო ნინო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და დღეს ჩვენთან ერთად ხართ. მოდი დავიწყოთ საუბარი ზოგად ფონზე, დეპრესიის. როგორ ფიქრობთ, საქართველოში მოდად არის ქცეული დეპრესია თუ მართლა მძიმე ფსიქოლოგიური მდგომარეობა? პირველ რიგში მოგესალმებით. მოდად არის თუ არა დეპრესია, არის ძალიან რთული კითხვა, იმიტომ რომ დღესდღეობით სოციალური ფონის განაპირობებს დეპრესიას და საქართველოში არსებული სოციალური ფონი გვაძლევს იმის ეჭვის საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ დეპრესია მოდა არ არის. და რა თქმა უნდა, ყოველ მესამე ადამიანს ან უკვე ჰქონდა დეპრესია, ან მომავალში, რა თქმა უნდა, ელოდება დეპრესია მდგომარეობიდან გამომდინარე, რა მდგომარეობაშიც ეხლა ვცხოვრობ. მაგრამ რა თქმა უნდა, არის დეპრესიები, რომელიც უკვე მოდურად ითვლება, თუნდაც ის, რომ არ უცალია, არ შემიძლია, თავი არ მაქვს ესეთი გამართლებებით, მიმართავენ ფსიქოლოგს შემდგომ და ფსიქოლოგთან მოდიან იმდენად გამოპრანჯულები, რომ ვერ ვიტყვით, რომ მათ დეპრესია რაიმე ნიშანი მაინც აღენიშნებათ. ალბათ უფრო გუნება განწყობილების დაქვეითებას პირდაპირ მიეწერენ დეპრესიას და აი ამაში შეიძლება ჩავთვალოთ მოდა. ანუ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს აქვს გუნება განწყობილება ცუდ მდგომარეობაში და ამას ეძახიან დეპრესიას. თქვა, რომ ცოტა დაქვეითებული აქვს გუნება განწყობილება, ან უბრალოდ არ აქვს საშუალება გაემთონ ისე, როგორც მათ სურთ, თვლიან, რომ არიან დეპრესიაში, გავენს ცენტრს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რადგან ვახსენეთ გამენს ცენტრს, მინდა შევეხოთ სოციალური ქსელის თემასაც, იმიტომ რომ რეალურად თავიანთ დეპრესიულ მდგომარეობას აქვეყნებენ სოციალურ ქსელში. სტატუსის სახით, რომ არიან დეპრესიაში, რომ არავისთან საუბარი არ სურთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით აკომენტარს გაკეთეთ. ზოგადად, როდესაც ადამიანი პოულობს თანაგზნობას, ეგრეთ წოდებულ ემპათიას, ყოველთვის ეშვება. და აი ეს გაზიარების მომენტი არის ფსიქოლოგიისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როდესაც კლიენტი აზიარებს თავის ემოციურ მდგომარეობას, რაღაც ხრივ მას ეშვება ეს ყველაფერი. და სოციალურმა ქსელმა მისცა ამის ძალიან კარგი საშუალება ადამიანებს. ერთი იყო, რომ სტატუსის სახით წერდნენ ყოველფერს, რომ არიან ცუდად და უკწერდნენ რატომ და იქცევდნენ ყურადღებას. და მეორე მომენტი არის, რომ Facebook მოუკეშეს თავაზე მათ ეგრეთ წოდებული ფილინგების სწრაფა განწყობა, რაშიც ხატავენ თავიანთ დამოკიდებულებებს, შემდგომ აქ მიდის განშულები და უფრო მეტად ამ ყოველფერს იყენებენ ისე კომუნიკაციისთვის ხალხთან, ისე ყურადღების მისაქცევად და ნაკლებად არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში, რომ რეალურად იმას გზობენ, რასაც წერენ. უფრო მეტად ეს არის მანიპულირებისთვის გამოყენებული და თანაც გადატეხის ისაკის ბავშვებში, თინეიჯერობის ასაკში უფრო მეტად მანიპულირებენ ამგვარ საკითხებით, ვიდრე უკვე მოზარდებ. ანუ ყურადღების მიქცევის მიზნით აქვეყნებენ მსგავს სტატუსებს უფრო მეტად. ფაქტორი შესაძლებელი იყოს ესეც. გასაგებია. ერთი არის, როცა გვაქვს დეპრესია, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ვერ ხვდებიან, რომ დეპრესიაში არიან. ხო, შეიძლება იყოს ესეთი შემთხვევა. როგორ უნდა მიხვდეთ, რომ დეპრესიაში ვართ? ზოგადად, როდესაც ეს ადამიანი არის დეპრესიაში, ძალიან რთულად ატყობს იგი საკუთარ თავს, რომ დეპრესიაშია. ამას ყოველთვის ატყობენ გარშემო მყოფი ადამიანები და არის სამი ფაქტორი, რაც პირველ რიგში განაპირობებს დეპრესიას. პირველი არის ეს გუნება განწყობილების ცვლილება და დაქვეითება მკვეთრად. მეორე არის მეტყველების შენელება. თუ ადამიანი ამბობდა წუთში 100 სიტყვას, შესაძლებელია დეპრესიული ადამიანი საუბრობდეს და ამბობდეს წუთში მაგალითად 30 სიტყვას და არა მეც. და ასევე სენსორიკის და მოტორიკის დაქვეითება. ძალიან ნელა მოძრაობს, თითქმის ზანტად ეზარება. ასევე უყვართ ამდროს ძალიან მოწონთ მარტო ყოფნა და გარიდება ხალხისგან და იკეტებიან საკუთარ თავში. აი ეს პრინციპში ყველაზე მარტივი სამი ნიშანია, რომ ამოიცნოთ დეპრესია. მაგრამ გარდა ამისა, დეპრესიას აქვს კიდევ ერთი სახე, რომელსაც თუ მოყვება მანიაკალური შეხებები, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არის კეთრად გამოხატული დადებითი განწყობა, მეტი ლაპარაკი, მეტი გადამეტებული ან შეფარული დეპრესია, რომელიც, რა თქმა უნდა, უფრო სპეციალისტს შეუძლია გამოავლინოს და დაინახოს, ვიდრე რიგითმა ადამიანმა. ანუ არის შემთხვევები, როცა ადამიანი კარგ ხასიათზეა, კომუნიკაციას არ გაურბის, გაზეთ მეტად როცა აკეთებს. აი ეს ჰიპერაქტიული ხდება, ასე ვთქვათ.
შეიძლება ესე ვთქვა, რომ ჰიპერაქტიული, უბრალოდ გადამეტებულ ყურადღებას აქცევს, გარშემოყოფებს და ცვლილება ანუ მის ქცევაში და არ იქცევა ისე, როგორც მისთვის იყო ნორმა და ბუნებრივი და შესაბამისი დაქნა გამომდინარე შეიძლება დავასკვნოთ, რომ თუ რაღაცა ფაქტორმაც განაპირობა მისი დაავადება განწყობილების ცვლილება შეიძლება ეს იყოს სამსახურის დაკარგვა ყველაზე მარტივი ან ნებისმიერ ცირე კონფლიქტიც კი შეიძლება ამან გამოიწვიოს დეპრესია თუ მიძრკილი რა თქმა უნდა ადამიან დეპრესიისკენ. ანუ ორი სხვადასხვანაირი გამოვლინება აქვს რეალურად, ერთია როცა მარტო იკეთება, როცა კომუნიკაცია რა აქვს და მეორე მხარე როცა პირიქით დიდი დიოზით ავლენს ამ ყველაფერს. ძალიან კარგი, მოდი გადავიდეთ თემაზე, რა შეიძლება გამოიწვიოს დეპრესია, რეალურად რა შეიძლება გახდეს დეპრესიის მიზეზი. დეპრესიის მიზეზი შეიძლება იყოს ყველაზე მარტივიც კი ერთი შეხედვით გამოხედო ადამიანის და დავინახე მის გამოხედოთ არ მომეწონა და არ გქვი ცუდად და ამას შემიცვალა მეგონება განწყობილება და შემდგომ განავითარე აზრები რომ მე ვარ ცუდი და ბალიხით შეფასება განვითარდა და ამიტომ ჩავარდი დეპრესიაში შეიძლება იყოს რომ ადამიანებმა და სოციუმმა მომაყენეს მეს და გარეგანი დეპრესია იყო და ან ზემეთად გამაღიზიანეს ამიტომ ჩავარდი ეს სამსახურის თემაც უკვე ახსენეთ და არის კიდე დეპრესიის მეორე სახე როცა შინაგანი დეპრესია რა თქმა უნდა ამის დიაგნოსტირება და აღმოჩენა ბევრად უფრო რთულია და მკურნალობაზე და ნახმებაც ბევრად უფრო რთულია ვიდრე სოციალური დეპრესია რომელსაც სოციუმი და გამომდინარე ვიღებთ ჩვენ შინაგანი დეპრესიის დროს აქ არის უკვე ასაკებთან დაკავშირებული პირველი კრიზისული ასაკები რაც არის გადატეხის ასაკი რა თქმა უნდა და გარეგანი დეპრესიის დროს არის საუბარი რომ უბრალოდ გარეგამღიზიანებიდან გამომდინარე განვითარდა ადამიანის დეპრესიული მდგომარეობა. ანუ ეს შედარებით უფრო მარტივია, როდესაც გარეგამღიზიანებლის ფაქტორი არის და როდესაც შინაგანად ხდება ეს ყველაფერი უფრო მძიმე ფორმა დეპრესიის. უფრო მარტივად ხდება სოციუმიდან წამოსულ დეპრესიაზე მუშაობა. გასაგებია. რომელ ასაკში არის დეპრესია განსაკუთრებით მწვავე? განსაკუთრებით მწვავეზე ასაკებით ესე ვერ ვუტყვით. მწვავე არის მაშინ, როდესაც ადამიანი აღიქვავს იმ ასაკში კონკრეტულად თავის თავს ძალიან ცუდად. ერთ-ერთი ფაქტორი შეიძლება ეს არის გარდატეხის ასაკი პირველი, სადაც პირველი წინააღმდეგობები უჩდება ადამიანს, ხდება სოციუმთან ადაპტაცია, ახალი ქცევების დასწავლა ხდება და ამიტომ შეიძლება ჩავარდეს დეპრესიაში. მეორე არის კრიზისული ასაკები 21 წელს ვით ადამიანები, ასევე შუახნის ასაკებიც ხო 40-45 წლის ასაკი. გაჩნია რომელ ასაკში გადაიტანს ადამიანი მწვავე სტრესს. რომელმაც შეიძლება დატოვოს დეპრესია. ანუ ეს ისოთაისო მივდივართ იქამდე რომ ინდივიდუალურია და ყველა შეიძლება სხვადასხვა ასაკში სხვადასხვა სიმწავით ქონდეს დეპრესია. აი გარდატეხის ასაკზე ვისაუბრებ გარდატეხა და გავშალოთ ეს თემა უფრო რეალურად გარდატეხის ასაკში ყველას მეტნაკლებად ეხება დეპრესია და ხშირად ამაზე ხმამაღლა საუბარი არ სურთ. უჭირთ ფსიქოლოგთან მისვლაც. რატომ არ საუბრობენ ხმამაღლა იმაზე რომ აქვთ დეპრესია? პირველ რიგში არიციან რომ აქვთ დეპრესია და ვერ ატყობენ ამ ყველაფერს. გონიათ რომ ეს არის ბუნებრივი. გარდატეხის ასაკში მოდის ძალიან ბევრი ფაქტორი. ერთ-ერთი ფაქტორი არის ის რომ ორგანიზმში იწყება ცვლილებები და აქედან გამომდინარე მათი ქცევები იცვლება. ერთ-ერთი ფაქტორი არის სოციუმი და ოჯახი ისე და ოჯახის ბავშვისადმი დამოკიდებულება. აქ აქვს მნიშვნელობა როგორ ოჯახში გაიზარდა და რა აღზრდის სტილით მუშაობენ მას დამშობლები. და რამდენად არის ბავშვი შეგუებული ადაპტაციას ახალ გარემოსთან კონტაქტს. ეს ყველაფერი აისახება შემდგომ დეპრესიულობაზეც. თუ ბავშვი ძალიან კარგად ადაპტირდება გარემოში, შეჩეული არის ახალი ქცევების დასწავლას, მაშინ მისთვის გარდატეხის ასაკი არ არის არც საგანგაშო და არც მკვეთრად დეპრესიის გამომწვევი. მისთვის ეს ასაკი თითქმის უმტკივნეულოდ გადადის. შეიძლება თუ არ ჩავწვით სახეზე აგნეს. ერთადერთი რამაც შეიძლება გამოიწვიოს ისევ აზრები და ჩაკეტილობის მოთხოვნილება, იმიტომ რომ ისევ სოციუმიდან მოდის ან დაცინვა, ან აგრესია, ან დაბალი შეფასება, რომელსაც შემდგომ თვითონ ავტოტრენინგიდან გამომდინარე ვითარებს ადამიანი, იმიტომ რომ სარკეში ყურების ასიძახის მე ცუდი ვარ და რამე შველება და თავის თავს ესე აძახებს, რასაც ქვია და ამიტომ განივითარებს დეპრესიულ ფონს. მაგრამ არიან ბავშვები, რომლებსაც სოციუმი არ უშლის ყველანაირად ხელს, არ უშვებენ მაგალითად გარეთ. 15-16 წლის ბიჭებს კეტავენ სახლში დეონებიან, შენ უნდა იყოს სახლში და რაღაც ძალადობის ფაქტსაც ახო გულადგილი პრინციპში და ესეც შეიძლება გამოსაზღვროთ და მოიხსენიოთ როგორც დეპრესიის ერთ-ერთი მიზეზი.
ასევე მეგობრებთან ურთიერთობა ეს აუცილებელია, იმიტომ რომ 13-12 წლისებიდან ავტორიტეტი უკვე მშობელი აღარ არის და ხდებიან მეგობრები, ახლობელი ადამიანები და მათთვის უკვე და ბავშვებისთვის მნიშვნელოვანია ახლობლების აზრი ვიდრე მშობლების აზრი და ერთ-ერთი ფაქტორად არის სწორედ სოციუმის გავლენას უფრო მივიჩნევ პირადად მე გარდატეხის ასაკში ვიდრე შინაგან მოვლენებს. აი, როდესაც არის სოციუმის გავლენა, ანუ უფრო მეტად არის თქვენ ამბობთ, რომ სოციუმის გავლენა ვიდრე შინაგანი მოვლენები. ამ დროს როგორ შეიძლება ჩაერიოს მშობელი, როგორ შეიძლება დაეხმაროს ოჯახი? ოჯახის როლიც ახსენეთ, რომ მნიშვნელოვანია გარემო, სადაც იზრდება ბავშვი. ოჯახის როლი მნიშვნელოვანია დაბადებიდან გარდაცვალებამდე შვილისა. იმიტომ დედისთვის შვილი, რაც უნდა იყოს, ყოველთვის პატარა შვილია. ამიტომ ოჯახის როლთან მე აუცილებლად მინდა რომ ხაზი გაუსვა ყურადღებიანობას. ან რამდენადაც დაკვირვებულია ოჯახის წევრები, რამდენადაც კარგად აკვირდებიან თავიანთი მოზარდის ქცევას, უფრო მარტივად შეუძლიათ გამოავლინონ აქვს თუ არა დეპრესია, რას განიცდის, უფრო მეტად შედიან თანაგანსდაში და როდესაც მოხდება და დაინახავენ, რომ ეს ბავშვი რაღაცნაირად შეიცვალა, მისი ქცევები აღარ არის სახარბიელო, ან რაღაც ისეთი აზრები გაუჩნდა, რაც არ უნდა გაუჩნდეს, და ფიქრობს მშობელი ასე. მარტივად შესაძლებელია მიმართონ ფსიქოლოგს და იმუშაონ ფსიქოლოგთნება, რომ შეიცვალოს ეს ქცევები და აზრები, რა თქმა უნდა. თქვენ ახსენეთ ყურადღება და თქვით ის, რომ მშობელმა უნდა მიაქციოს ბავშვის ყურადღება და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ დააკვირდეს. ზედმეტი ყურადღება ხშირ შემთხვევაში გარდატეხის ასაკში იწვევს გაღიზიანებას ბავშვის მხრიდან. ამ დროს რა უნდა გავაკეთოთ? ზედმეტი აბსოლუტურად ყველაფერი იწვევს გაღიზიანებას და არ მარტო გარდატეხის ასაკში, მაგრამ გარდატეხის ასაკი ეს არის ასაკი, როდესაც ფსიქიკა მეტად სათუთია. და ყოველთვის ჩვენ ყველა სიტყვას უნდა მოეკიდოთ გაგებით. იმიტომ რომ თუ გვყავს ჩვენ მაგალითად სახლში ორი ბავშვი და ერთი მარტივად გადის ამასაკს და მის მაგალითზე ვიცით რომ არაფერი სერიოზული სტრესი ჩვენ არ გადაგვიტანია მის ამასაკის დროს და აღზრდის პროცესში, შეიძლება მეორე ბავშვი განვითარდეს პირიქით საპირისპირო და დაიწყოს რევანშისტული ქცევები, მაგალითად გაქცევების სახლიდან, საღამოს არ მოსვლა, ქუჩაში დგომა, ან ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება აკეთოს ამ ბავშვმა თუნდაც ჯინაზე. აი ამ დროს ჩავლებს ჯინას. რა თქმა უნდა, ზედმეტი ყურადღება რა მომდინარე და აი ზედმეტი ყურადღება სწორედ აქ უნდა აკონტროლოს შობელმა თავი, რომ აკონტროლებს ბავშვი, მაგრამ აკონტროლებს ის, რომ მან არ დაგინახოს. იყოს ეს პროცესი შენთვის ის დამაკვირვებელი პროცესი, რომ დაინახო მაგალითად მისი ქცევა, ხომ არ აფუჭებს რაიმეს, ხომ არ იღებს თქვა ქუჩაში ნარკოტიკულ საშუალებებს, ან სად არის შვილი იცოდა, მაგრამ არ არის აუცილებელი თავზე ედგე და შეძღუდო და არ გაუშვა. რა თქმა უნდა, არის ლიმიტები, რაც ახლა უნდა დაუწეს, რა თქმა უნდა, ბავშვი, იმიტომ რომ 15 და 16 წლის მოზარდი ჩემი აზრით ღამის 2 საათამდე არ უნდა იყოს ხო ქუჩაში, ან ღამის კლუბში თუნდაც არ უნდა შედიოდეს და ალბათ დღეს ვერსახელხებენ ჩემი აზრით შესვლას ესეთ დაწესებულებებში, მაგრამ აქ არის კონტროლის თემა აუცილებელი, მაგრამ ყველაფერი ლიმიტირებულად და შეზღუდული მშობლისთვისაც. ეს უკეთესი იქნება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ბავშვისთვის, უფრო სათუთი ფსიქიკა აქვს ბავშვს, უფრო ჯანსაღად გაიზრდება და ამიტომ ავიცილებთ ზედმეტ პრობლემებს თავიდან შემდგომ. ანუ ძალიან კარგად ასწორეთ აღნიშნეთ ის, რომ უნდა აკონტროლოს პროცესი და არა თვითონ ბავშვი შეუმჩნევლად და ჩემი აზრით ეს არის ყველაზე ოპტიმალური მეთოდი აღიარეს. მოდი ბოლოს, დეპრესიის ყველაზე მწვავე გამოვლინება. ანუ რა შეიძლება იყოს დეპრესიის ყველაზე მწვავე გამოვლინება? დეპრესიის ყველაზე მწვავე გამოვლინებები, ან თუ ერთვის ბოდიში აღშულები არის ძალიან საშიში შემთხვევა და დეპრესია თუ აქ არის მოჩვენებების ფაქტორი, აქ უკვე ფსიქოლოგზე მეტად უკვე ფსიქიატრის ჩარევა საჭირო და ის სტიგმა, რომ ფსიქიატრი არის ეგრეთ წოდებული გიჟების ექიმი, ნამდვილად არ არის სწორი და ნებისმიერ ადამიანმა უნდა მიმართოს ამ შემთხვევაში, თუ არ ათხოვს საკუთარ თავს ამგვარ ნიშნებს. მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მწვავე და რა თქმა უნდა ყველაზე სავალალო გამოხატულება არის სუიციდი, რაც შემდგომ დეპრესია შეიძლება განავითაროს და თუ ხედავთ რომ ჩვენ ახლობელს გაუჩნდა სუიციდური აზრები მაინც და ფიქრობს ამგვარ საკითხზე, აუცილებლად უნდა მიმართოთ სპეციალისტს და უნდა მოხდეს ჩარევა სპეციალისტთან ერთად.
ანუ მივდივართ იქამდე რომ აუცილებელია სპეციალისტის ჩარევა და ეს ნამდვილად არ არის სირცხვილი. ანუ ის დამოკიდებულება რომ რა თქმა ფსიქოლოგიის სულიერ ჯანსაღი ფსიქიკაზე ეს დამოკიდებულება არის საზოგადოების გარკვეული ნაწილის მხრიდან. კი, რა თქმა უნდა, ეს არის უფრო უფროსთაობაში და აი დღესდღეობით ნელ-ნელა უკვე ახალმა კონფერენციებით, ახალი ფსიქოლოგების შეკრებებით და ახალი აქტივობებით უფრო მეტად მოხდა ცნობიერება ამაღლება ადამიანებში უფრო მეტად დაინტერესდნენ ფსიქოლოგიით და უფრო მიმართულებაც რა თქმა უნდა უფრო და უფრო იზრდება. მაგრამ უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ეს არ არის საკმარისი და ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც აქვს თავისი პრობლემები, ისე ვიკავებს თავს და არ მიდის ფსიქოლოგთან, თუნდაც იმის გამო, რომ არ ენდობა, ან შინია რომ მინემ არ გაიგოს, მაგრამ ეს სულეთ კონფიდენციალურია, მინდა აქედან ყველა დავაწმინო და აღვნიშნო. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო, საინტერესო საუბრისთვის. მე მომავალში ხვდები გამშდავებით, დროებით.